სახელმწიფო აუდიტი პარტიებს არათანაბარ პირობებში აყენებს-ამ დასკვნას საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო აკეთებს. 13 პარტიის შემოსავლები, ხარჯები და შემომწირველები-დღეს არასამთავრობო ორგანიზაციამ პარტიების ფინანსური ანგარიში წარმოადგინა. მონიტორინგი 2011 წლის პერიოდსაც მოიცავს. დასკვნით დოკუმენტში წერია, რომ მოგელაძის სამსახური პარტიების მიმართ ჩერჩევით მიდგომას იყენებს. მაგალითისთვის, თუ მაკონტროლებელი ნაციონალურ მოძრაობას შემომწირველების მისამართებს არ სთხოვს, ქართული ოცნებისგან ყველა დამფინანსებლის კოორდინატორს ითხოვს. ამავე ანგარიშით ბიუჯეტიდან ფინანსების მხრივ მართველი პარტია ლიდერობს. 2011 წელს ნაციონალურმა მოძრაობამ 1,757,240 ლარი მიიღო. მას მოსდევენ ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობა და ლეიბორისტები. ჩვენი ანგარიშიდან ძალიან ძნელი იყო ჩვენთვის გადაგვემოწმებინა ნაციონალური მოძრაობის შემომწირველები, რამდენად მართლაც შესწირეს თუ არა მათ პოლიტიკურ პარტიას, რადგანაც კონტროლის პალატამ დაფარა თავის ანგარიშებში დაფარა მათი მისამართები და ვინაობა, რაც იმ წელს კანონის დარღვევა იყო. წელს ეს უკვე კანონით აღარ არის სავალდებულო, თუმცა ვინაობა ნამდვილად სავალდებულო არის და ზოგ შემთხვევაში ჩვენ ვინაობები ამ წელსაც არ ვიცით.